ბოლოში ვაკეთებთ კარგ crossover-ს და ისევ ვცდებით. ანუ უფრო შიფთი მოძრაობა გვექნება ეხა. შიფთი არის, აი შიფთები რო ვიყოთ, მაგისთვის გვჭირდება ზუსტად მიმართულების ცვლილება. კაი? ნახე? Crossover-ს ვაკეთებთ ერთს ბურთის მხარეს ვხტებით, crossover-ს ვაკეთებთ მეორეს ბურთის საპირისპირო მხარეს ვხტებით, აქეთ გადმოვხდი, მერე ნაბიჯის გადადგმა აქეთ ამ მხარეს, crossover-ს ვაკეთებ, ჯვარედინი ნაბიჯით მოვდივართ. არა, არა, არა. მოდი ჩემთან ერთად გააკეთე. რას ვაკეთებ, იცი? ამას რო ვაკეთებ ბოლო crossover-ს. ტანს აი ესე მართავ, უკან დგავ ამ ნაბიჯს და მერე მოდიხარ წინ. შეეცადე რომ ამ ბოლო crossover-ის დროს პირიქით წინ გადაიხარო და ეს ნაბიჯი წინ წავიდეს. ისევ ნელტებში გააკეთე. ისევ ნელტებში, წამო. კროსოვერი, მეორე კროსოვერი, ნაბიჯის გადადგმა და ეგრევე წინ. ტანს ნუ მართავ, პირიქით წინ გადაიხარე. თავი დახარე წინ პირიქით. როგორც კი წახვალ წინ, ეგრევე აწიე თავი. ბრავო, ბრავო. აჰა, კაია, ნორმალურია. ბრავო, კაია.